მადნეული და კვარციტი გაიყიდა. ქართული აქტივების მფლობელი ერთი რუსული კომპანია მეორე რუსულმა ბიზნეს ჯგუფმა ჩაანაცვლა. გარიგების ფასი 120 მილიონი დოლარია. ქართული ოქროს ახალი მფლობელი ოფშორში დარეგისტრირებული კაპიტალ ჯგუფია, რომლის შვილობილი კომპანიები, როგორც ახლა გაერკვა, უკვე ფლობენ საქართველოში მადნის მოპოვების გრძელვადიან ლიცენზიებს. ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენი კობა ნაყოფია შემდგომიდან აღარ ფლობს აქციებს მადნეულსა და კვარციტში. სწორედ მის დროს გააუქმეს კომპანიას მადნის მოპოვების ლიცენზიაც. თებერვლიდან კი ამ ლიცენზიას უკვე ის ჯგუფი დაეუფლა, რომელმაც დღეს ქართული ოქროს ორი საწარმო შეიძინა. მეხუთე დღეს აქციო საზოგადოება მადნეულსა და შფს კვარციტს ახალი მესაკუთრე ჰყავს. ოფიციალური განცხადების მიხედვით კომპანია კაპიტალ გრუპმა გეოლოგიურ საძიებო სამუშაოებზე 10 მილიონი დოლარის ინვესტიცია უკვე განახორციელა. მოკლე ვადაში გეგმავთ საძიებო სამუშაოების დასრულებას, მარაგების დამტკიცებას, წიაღისეული რესურსების მარაგების გაზრდასა და ათვისების ფაზაზე გადასვლას. 2011 წლის ოქტომბერში და 2012 წლის თებერვალში საჯარო აუქციონზე უკვე შევიძინეთ სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიები, რაშიც ჯამში 204 მილიონი ლარია გადახდილი. ლიცენზიები, რაზეც კომპანია საუბრობს, 194 მილიონ ლარად საქართველოში ცოტა ხნის წინ დარეგისტრირებულ შფს Mining Investments-სა და კავკასიის სამთო ჯგუფს აქვს ნაყიდი. ორივე მათგანის აქციების ფლობელი კი კვიპროსულ ოფშორში დაფუძნებული Hamtilon Holdingია, რომლის მეპატრონეც რუსეთში მცხოვრები ლიტველი Arvydas Brusokasia. კაზრეთის ოქროს კარიერის ახალი მესაკუთრე კომპანიის ქართველი კონსულტანტები ღიად ამბობენ, რომ ლიცენზიანტი კომპანიები და კაპიტალის ჯგუფი ერთი ბიზნეს გაერთიანებაა. Ну пессимисты ვიქნები 5 წელიწადში საქართველოს შეიძლება გაასამაგოს ოქროს წარმოება და დაიწყოს პირველად საქართველოში და რა მარტო საქართველოში ტყვიისა და თუთიის გამოშვება. მადნეულისა და კვარციტის ძველი მესაკუთრე Geopro Mining, რომელიც ასევე რუსული ჯგუფის პრომილჩენი ინვესტორის შვილობილი კომპანიაა, მადნის მოპოვებისა და გადამუშავების ლიცენზიას 2014 წლამდე ფლობდა. 2011 წლის შემოდგომამდე ამ ჯგუფში პარლამენტარ კობა ნაყოფიას ბიზნეს ინტერესი იკვეთებოდა. თუმცა შეუსრულებელი პირობების გამო ენერგეტიკის სამინისტრომ ამ კომპანიას ერთდროულად 37 ლიცენზია შეუჩერა. კობა ნაყოფიას და ხელისუფლებას შორის გაჩენილი უთანხმოების შესახებ ეკონომიკურ წრეებში ჯერჯერობით მხოლოდ მინიშნებები კეთდება. მადნეულიდან ბოლო აი ბოლო წვეთებს, სისხლის ბოლო წვეთებს წურავდნენ, რათა ოფშორულ ზონებში აეშენებინათ ვილები და აეშენებინათ, ну, კარგად ყოფილიყო თვითონ. ნამდვილად წარმატებული და ეფექტური კონსულტაციები ამ მგონი იმ კომპანიამ გააკეთა თავის განცხადება, რომ შენივრად იმუშავა და ყველანაირად კმაყოფილი იყო და არის. ამბობთ, თქვენი ინტერესები საუბრობთ, ყოველდღე მოიწვევს ნაკეთს. ყველაფერი არის განცხადებული და შეგვიძლია წაიყვანოთ. საკანონმდებლო ორგანოს სხვა წევრებს მსხვილი ბიზნეს გარიგების შესახებ ინფორმაცია ჯერ არ აქვთ. ვერ გავაკეთებ კომენტარს, თუ არ ვიცი საკითხი. როცა მეცოდინება, მაშინ აურეკა. მადნეულის ახალი მეპატრონის შესახებ საუბრისგან ჯერჯერობით ეკონომიკური ანალიტიკოსებიც იკავებენ თავს. ოქროს წიაღისეულის მოპოვების ბაზარზე გამოჩენილი მორიგი რუსული ბიზნეს ჯგუფისა და ქართულ ხელისუფლებასთან მათი შესაძლო კავშირების შესახებ ექსპერტები ჯერ ინფორმაციას აანალიზებენ.